მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. ადამიანის ცნობიერება განვითარების უწყვეტ პროცესშია. როგორც ჩვენი სხეული იცვლება დროთა განმავლობაში, ჩვენი გონებაც ასევე გადადის ერთი მდგომარეობიდან მეორეში, გაღვიძებიდან გაფართოებულ აღქმამდე. 5D გონება კი ეს ეტაპია, სადაც იწყება ცხოვრების ახალი დონე, სიხარულზე, სიყვარულზე და ღრმა შინაგან სიმშვიდეზე დაფუძნებული რეალობა. 5D გონება აღარ არის ლოგიკისა და ეჭვების ტყვე. ის არის ინტუიციაზე, გულზე და სულიერ ჭვრეტაზე დამყარებული. ასეთ მდგომარეობაში მყოფი ადამიანი აღარ რეაგირებს სამყაროზე შიშით ან კონტროლით. ის ქმნის საკუთარ რეალობას სინათლით და ცნობიერად. 5D გონების ნიშნებია: უპირობო სიყვარული საკუთარი თავისა და სხვების მიმართ. ენერგიების წაკითხვის უნარი და მათი გაცნობიერებული მართვა. შინაგანი სიმშვიდე, რომელიც არ ირღვევა გარე ფაქტორების გამო. დროის აღქმა როგორც მოქნილი ენერგია და არა მკაცრი დროის ხაზი. რეალობის სარკისებრი გააზრება როგორც ჩვენი შინაგანი სამყაროს გამოძახილის. როცა ადამიანი იღვიძებს 5D გონებაში, ის ხვდება, რომ სიცოცხლე არ არის მხოლოდ გადარჩენა, სამუშაო, ბრძოლა და შედეგები. სიცოცხლე ხდება სულიერი მოგზაურობა, რომლის ყოველ წამსაც აქვს სიღრმისეული მნიშვნელობა. 5D ეს არის დაბრუნება საკუთარ ღვთაებრივ ბუნებასთან. ეს არის სიყვარული, როგორც მდგომარეობა, მადლიერება, როგორც ყოფის ფორმა, ერთიანობა, როგორც გზა და მიზანი. თუ გრძნობ, რომ ძველი აღქმის ჩარჩოებში ვეღარ ეტევი, ეს ნიშნავს, რომ შენ უკვე უახლოვდები ამ ახალ დონეს. და შენი გონება გადაირთოს 5D რეჟიმში და იქ დაიწყოს ცხოვრება, სადაც ყოველი ამოსუნთქვა არის წმინდა სინათლის გამოხატულება. სიყვარული, სინათლე და ჰარმონია იყოს თქვენი ცხოვრების ყოველი დღის თანამდევი.